საქართველოს კათოლიკოს პატრიარქი ილია მეორე დღეს კახეთის რეგიონს სტუმრობდა. პატრიარქმა ნეკრესის ეპარქიის მეუფე სერგისთან ერთად გრემის სამონასტრო კომპლექსის ტერიტორიაზე სასულიერო სემინარია გახსნა, რომელსაც გუბერნატორი ირაკლი შიოლაშვილიც ესწრებოდა. მოგვიანებით ილია მეორე ნეკრესის ტაძარზე წვია, ასევე მოილოცა ყვარელში იოანა ნათლისმცემლის ტაძარი. პატრიარქის ვიზიტის დეტალები ერეკლე ცოცანიძე. საქართველოს კათოლიკოს პატრიარქს გრემში მრავალრიცხოვანი მრევლი დილი დანელოდა. სამონასტრო კომპლექსის ეზოში მომლოცველები კახეთის სხვადასხვა რაიონიდან ჩამოვიდნენ. პატრიარქს მართლმადიდებლები გზად ყვავილებს უფენდნენ. ილია მეორემ თავდაპირველად გრემის აბიბოს ნეკრესელის სახელობის სასულიერო სემინარია დაათვალიერა. მან ქადაგების დროს ქვეყანაში არსებული განათლების ხარისხის მნიშვნელობაზე გამახვილა ყურადღება და სამღვდელოება და სტუდენტები დალოცა. მეცნიერებთან, ექიმებთან, პროფესორებთან თქვენ უნდა ქონდეთ ისეთი მარაგი ცოდნისა, რომ თქვენ საუბროთ და თქვენი აზრი უთხრათ. აი ამიტომ ბიბლიოთეკას მიაქციოთ განსაკუთრებული ყურადღება. ვერც მოდაგლოცოთ. მოგვიანებით პატრიარქი გრემის სამონასტრო კომპლექსის დიდ დარბაზში გადაბრძანდა, სადაც სპეციალურად მისთვის გამართულ მცირე საზეიმო ღონისძიებას დაესწრო. დამსწრე საზოგადოებას ნეკრესის ეპარქიის მეუფე სერგი მიესალმა და იმ ღვაწლზე ისაუბრა, რომელიც საქართველოს პატრიარქს მიუძღვის კახეთში, კონკრეტულად კი ყვარელში მართლმადიდებლობის გაძლიერების კუთხით. ბედნიერება თქვენი ნეკრესის ეპარქიაში მომზანებისა გამო. ეს სიხარული ყოველთვის იყო თანამდები ჩვენი, თქვენი ყოველი ჩამობრძანებისა. 2004 წელს, როდესაც თქვენ სტუმრობდით ნეკრესის ეპარქიას, ჩვენ მოგმართე თხოვნი დაგხმარებოდი. მონასტერი ახალი დაარსებული იყო და პრობლემა იყო შენობების და ტერიტორიების გადმოცემისა. როგორც ადგილობრივი მაცხოვრებლები აცხადებენ, ეს დღე ისტორიულია ყვარელისა და სრულიად საქართველოსთვის, რადგან ქვეყანაში კიდევ ერთი სასულიერო საგანმანათლებლო კერა გაჩნდა. როგორ ენით ვერ ახსენ, იმდენად მნიშვნელოვანია, რა გითხრათ, მე ძალიან მოხარული ვარ დღევანდელი დღესა. სიხარული, სიძლიერე, ჯანმრთელობა, ყველას ის ძალიან კარგია. ჯანმრთელად ვიყავთ ყველანი და ვისაც ველოდებით, დიდხან ვიცოცხლოს გამჩენ ღმერთმა. იმის იმედი ღმერთმა არ გამოგვილიეს, ილია მეორე. ყვარლისთვის მე მგონი დიდი მადლია პატრიარქი რო ჩამოდო ყველასთვის, მთელ საქართველოსთვის და ძალიან გახარებულები ვართ ყვარლელები, რომ პატრიარქი გვეწვია. დღევანდელი დღის მნიშვნელობაზე ისაუბრა კახეთის გუბერნატორმაც. როგორც ირაკლი შიოლაშვილმა განაცხადა, პატრიარქის ჩამოგზანება მეუფე სერგის და მისი პირადი თხოვნის საფუძველზე მოხდა. ძალიან დიდი ბედნიერებაა დღეს პატრიარქის ვიზიტი ჩვენს რეგიონში. მეუფემ და მე ერთად ვთხოვეთ პატრიარქს, რომ ჩამობრძალებულიყო ჩვენს რეგიონში და დაელოცა ჩვენი რეგიონი. როგორც ხედავთ, მოიარა ეკლესია, მონასტრები, სემინარიები, დაათვალიერა, დაალოცა მრევლი და დღეს კახეთში განსაკუთრებული დღე გვაქვს, ძალიან დიდი ზეიმი გვაქვს, იმიტომ რომ პატრიარქია დღეს ჩვენი სტუმარი. რემის შემდეგ უწმინდეს და უნეტარესი ეკლესია წვია და მონასტერი დაათვალიერა. მის შემდეგაც ყვარელის იოანე ნათლისმცემლის სახელობის ტაძარში მიიწვია. უწმინდესმა მრევლი დაალოცა და მკვლელობა სხვადასხვა სასულიერო ხარისხით, დამშვენებული ჯვრებით და მიტრის დარების უფლებით დააჯილდოვა. და შევთხოვთ უფალს, რომ მშვიდობა და მთლიანობა მოანიჭოს საქართველოს, ხოლო მათ ჩვენს წინაპრებს სასუფეველი მიანიჭოს. ასევე მე მინდა დავაჯილდოვა სამღვდელოება, რომელიც თავდადებულად იღწევს.